იქით კედელი გადმოინგრა, ეს კედელი რო დალბა. ხო და ბავშვმა ორი ფეხის ნაბიჯით გამოასწრო. წყალი ჩამოდის, სახურავი არ გვაქვს. როცა წვიმს გარეთ, აქაც წვიმს. ტუალეტი არ არის და იატაკი დანგრეულია. აქ უსაშველო მდგომარეობაა, თაგვები, ვირთხები, წასასვლელი არსად არ გვაქვს. 13 წელი ვცხოვრობთ ყოფილი სამხატვრო სკოლის შენობაში. შენობა არის დანგრეული. ხან საჭმელი გვაკლია, ხან წამალი გვაკლია, ხან პური გვაკლია, ხან ჩასაცმელი გვაკლია. რა ვქნათ, ჩემი შვილის წლის თავი მქონდა და ვერ გადევიყადე. 33 წლის ანგელოზი ბიჭი ჩავდევი მიწაში. ტრომბი მოვივიდა გულზე. შეიძლება დრო გავიდეს და აქედან გავყარო. იგი მინდა რომ ბავშვებს ჰქონდეთ თავის გადახურული. ყოველი ერთი კაპიკისთვის თუ ვინმე გამოიღებს და დამეხმარებს, ყოველი ერთი დალოცვისთვის, ყველა ღმერთიდან, ხატიდან, უფლიდან დალოცვილი იყოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.